Dear Marian, thank you so much. Დიდი მადლობა მერიენ, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. თქვენი ორგანიზაცია ბოლო დროს ბევრ კონტექსტში იყო ნახსენები. მთავარი კითხვით მინდა დავიწყოთ, რატომ გადაწყვეტეთ პროექტის შეჩერება უნში? რა იყო ამის მიზეზი? Stop the project. What was the reason? The reason was actually relatively რუსული კანონის გამო უცხოელი აგენტების შესახებ, ამ ახალი კანონის გამო. პირველ რიგში ჩვენ არ აღვიქვამთ ჩვენს თავს აგენტებად. ამასთან გაუგებარია მიზეზი, რატომ უნდა დავრეგისტრირდეთ. ეს იქნება უკიდურესად მასტიგმატიზირებელი ჩვენთვის. ამასთანავე არ შეესაბამება სიმართლეს, რადგან ეს არის სრულიად უარყოფითი აღქმა. შეიძლება თქვენი სიტყვების ამგვარი ინტერპრეტაცია, რომ ეს ნიშნავს თქვენს პროტესტს კანონის წინააღმდეგ. Yes, but also a very needed. დიახ, ამავდროულად ეს ძალიან საჭირო პროტესტია, რადგან კანონს აქვს პრაქტიკულად გამანადგურებელი ეფექტი ერთის მხრივ NGO სექტორის მიმართ, ამავდროულად კანონს ექნება უკუ ეფექტი საქართველოს მოქალაქეების მიმართ. ჩვენ გავეცანით კანონს. ნახეთ მნიშვნელოვანი გარემოება, რომ ვინც არ დარეგისტრირდება პირველ ეტაპზე, ჯარიმა დაიკისრება 25000 ლარის ოდენობით. შემდეგ 10000 ლარის, ხოლო მესამე ეტაპზე 20000 ლარის. რომ დავაჯამოთ დაახლოებით 45 5000 ლარია საჭირო ჯარიმების დასაფარად. რადგან ფინანსებზე ვსაუბრობთ, გავრცელებული ინფორმაციის თანახმად, უნის მუნიციპალიტეტში სტომატოლოგიური კლინიკის მხარდასაჭერად ადგილობრივი მოსახლეობისთვის მომსახურების უფასოდ მისაწოდებლად, თქვენ დაახლოებით 50-55000 ლარი უნდა გაგეცათ. სწორია? It will cost our organization around 15. ჩვენი შეფასებით ყოველწლიურად ეს დაგვიჯდება 55000 ევრო. ჩვენ რაჭაში გრძელვადიან სოციალური ხასიათის ინვესტიციებს ვახორციელებთ. თუმცა შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე, ჩვენ მოგვიწევს შევაჩეროთ ჩვენს თავზე აღებული ვალდებულებები. I'm going to ask you about your future plans a bit later. რა იგეგმება ამბროლაურის სტომატოლოგიურ კლინიკასთან დაკავშირებით? რადგან ონის მუნიციპალიტეტის მერმა განაცხადა, რომ ისინი არ გეგმავენ პროექტის გაჩერებას და აქვთ ბიუჯეტში 60000 ლარამდე გათვალისწინებული, თუმცა ხელფასების და მომსახურებასთან დაკავშირებული მასალების ხარჯი ამ რიცხვში არ შედის. Yes, coming back to the Ambulauri clinic which we Ambulauri stomatologiuri klinika 2016 წლიდან ფუნქციონირებს. იქ დავნერგეთ უფასო სტომატოლოგიური მომსახურება ბავშვებისთვის. ამ პრინციპით კლინიკა წლების განმავლობაში მუშაობდა, თუმცა სულ ახლახან ახალ შენობაში გადავედით, საკუთარი შენობა გვაქვს. ამრიგად შეგვიძლია მუშაობის გაგრძელება მუნიციპალიტეტისგან სრულიად დამოუკიდებლად. თუმცა სულ ახლახან ახალ შენობაში გადავედით, საკუთარი შენობა გვაქვს. ამრიგად შეგვიძლია მუშაობის გაგრძელება მუნიციპალიტეტისგან სრულიად დამოუკიდებლად. ეს ნიშნავს, რომ ბავშვებს და მოზარდებს კვლავ შეეძლებათ უფასო სტომატოლოგიური მომსახურების მიღება. დიახ, ახლა შეუძლიათ, თუმცა სამომავლოდ არანაირი გარანტიის მოცემა არ შემიძლია, რადგან ეგრეთ წოდებული უცხოელი აგენტების კანონი სერიოზულ პრობლემას შეუქმნის ჩვენს ფონდს, როგორც სხვა არასამთავრობო ორგანიზაციებს, რადგან ჩვენ არ გვსურს რეგისტრაცია. ჩვენ ვეწინააღმდეგებით ამ კანონს. ჩვენ არ ვართ უცხოელი აგენტები და რამდენადაც ჩვენს წინაშე დადგა 55000 ლარიანი ჯარიმის საკითხი, ეს გვაიძულებს უარი ვთქვათ ჩვენს თავზე აღებულ სოციალურ პასუხისმგებლობაზე. სამწუხაროდ და თან ძალიან სამწუხაროდ უნდა აღვნიშნო, რომ ეს დროის საკითხია, როდის მოგვიწევს ჩვენი სოციალური პროექტების შეჩერება. ეს არ ეხება მხოლოდ სტომატოლოგიურ კლინიკებს, ეს უფრო ფართო საკითხია. ადგილზე გვყავს არაჩვეულებრივი თანამშრომლები, 65-ზე მეტი ახალგაზრდა ჩვენ სხვადასხვა აქტივობაშია ჩართული. მხოლოდ საგანმანათლებლო პროგრამებში, გაცვლით და სასტიპენდიო პროგრამებში 35 ახალგაზრდა ჩართული, რომლებიც საგანმანათლებლო სკოლაში პროგრამაში ჩაერთვნენ და ფონდი ეხდის მათი სწავლის გადასახადს. ეს ძალიან კარგი პროექტიც ასევე რისკის ქვეშ დგას, რომ შეჩერდება. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ვსაუბრობთ და ვზრუნავთ რეგიონის მოსახლეობისთვის უსაფრთხო სამუშაო გარემოს შექმნისთვის. თქვენ ალბათ ხსმენიეთ, ჩვენი ორგანიზაცია ნაწილობრივ ჩართულია ქვანახშირის საბადოებში მომუშავე თანამშრომლებისთვის უსაფრთხო გარემო პირობების შექმნაზე. მოგეხსენებათ, მიმდინარე წელს შრომის კოდექსის ფარგლებში დაარსდა ქვანახშირის საბადოების რესურსების მოპოვების ასოციაცია. ამრიგად შეგიძლიათ ჩათვალოთ, რომ ამ მიმართულებით ჩვენს მიერ განხორციელებული საგანმანათლებლო პროგრამების გაგრძელებაც რისკის ქვეშ დგას. Risk.
yeah, thank you for listing these very important projects. And may I ask მადლობთ რომ ჩამოგვითვალეთ თქვენი პროექტები, ნებამომეცით გკითხოთ ძალიან მარტივი შეკითხვა, რომელიც ალბათ იმ დაინტერესებულ აუდიტორიასაც შეიძლება გაუჩნდეს, ვინც გადაცემას უყურებს. რა იყო მიზეზი, რის გამოც წლების განმავლობაში უჭერდით მხარს ჯანდაცვის პროგრამებს, ჯანსაღი ცხოვრების წესს, უსაფრთხოებას, განათლებას? რატომ იყო ეს თქვენთვის მნიშვნელოვანი? Healthy style of life, the safety, education, healthcare. Why you've been doing it? Why it was important for you? To understand the background, I think I need to give a little background into ჩვენთვის უსაფრთხოების სტანდარტები, კარგი სამუშაო პირობები არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ დანიაში გვაქვს პრივილეგია, რომ შეგვიძლია ვისაუბროთ ქათმების ცხოველების კეთილდღეობაზე. ამბულატორიაში კი ვხედავ, რომ დიდი სიღარიბია, არ არის საკმარისი მხარდაჭერა განათლების სტომატოლოგიური მოვლისთვის, იმისთვის, რომ მოსახლეობას სწუდომა ჰქონდეს უსაფრთხო აღჭურვილობასა და სამუშაო პირობებთან. ასე რომ, ჩემთვის ჩემი წინარე ისტორიის გათვალისწინებით ბუნებრივია სფერო და არია, სადაც ჩემი წვლილი შემიძლია შევიტანო. როგორც პასუხისმგებლიანმა მეწარმემ, ჩვენი წვლილი რაჭის რეგიონში ეფუძნება სწორედ იქ არსებულ რეალობას. ვინც ამ დამაზიანებელი კანონის მიღება გადაწყვიტა, ამავდროულად ზღუდავს სისტემური და ეთიკური ბაზრის განვითარებას. ნებამომეცით ხაზი გავუსვა ერთ ძალიან მნიშვნელოვან საკითხს. ამგვარი იდეის საჭიროება რატომ არის მნიშვნელოვანი? რადგან ეს იყო ეგრეთ წოდებულ პატრიოტ მოდელი. მიმდინარე წლის აპრილში ევროკავშირის დირექტივის მიხედვით გათვალისწინებული უნდა იყოს სოციალური მხარდაჭერის კონტრიბუცია. ეს ნიშნავს, რომ ყველა მსხვილი კომპანია ვალდებულია გაასაჯაროოს, როგორ იცავს ადამიანის უფლებებს და გარემოს უსაფრთხოებას. რა ბიზნესებიც მოიაზრება ადგილობრივად, ეს იქნება ქვანახშირის საბადოდან მადნის გამოტანა თუ საშობაო ნაძვისხეების ექსპორტთან დაკავშირებული ბიზნესი. ყველა საწარმო და ბიზნეს საქმიანობა უნდა იცავდეს მოთხოვნილ სტანდარტს. შეგვიძლია ვთქვათ, რომ მართველი პარტიის წევრებით დაკომპლექტებული საქართველოს მთავრობა აუარესებს ბიზნეს გარემოს საქართველოში. ჩვენ ვხედავთ ძალიან დიდ შეშფოთებას გამოთქვამენ საქართველოს ფარგლებს გარეთ. კითხვები ჩნდება. ვფიქრობ, შეგიძლიათ წარმოიდგინოთ კითხვების უდიდესი ნაწილი და მათი კონტექსტი. And yes, and sorry to interrupt because we have very limited time and I would like to ask უკაცრავად რომ გაწყვეტინებთ, რადგანაც შეზღუდული ვართ დროში. დამატებით ორი კითხვა მინდა დაგისვათ. პირველი კითხვა უკავშირდება სწორედ ბიზნესის თემას. რა არის თქვენი გეგმა? ფიქრობთ თუ არა რაჭაში ბიზნეს საქმიანობის გაგრძელებას? Are you going to continue your business in Racha? We have to follow the situation very close and very intense, and then we will continue our talk with the EU relevant. ჩვენ უნდა დავაკვირდეთ სიტუაციას ძალიან ინტენსიურად. შემდგომ გვექნება განხილვა ევროკავშირის შესაბამის სტრუქტურებთან და დანიის შესაბამის სამინისტროებთან, რათა მათგან რეკომენდაციები მივიღოთ. ამჟამად არა მხოლოდ პატრიოტის ფონდი არის ძალიან მძიმე მდგომარეობაში, არამედ ბევრი სამოქალაქო ორგანიზაცია და საზოგადოებაც. მოგახსენებათ, სამოქალაქო სექტორს სრულიად აზიანებს ეს კანონი. ეს კანონი უწინარესად საქართველოს რიგით მოქალაქეებს აყენებს უდიდეს ზიანს. სამოქალაქო საზოგადოების მიერ განხორციელებული სოციალური პროგრამებისგან სარგებელს პირველ რიგში ისინი იღებენ. ასე რომ თითოეულ ქართველს მოუწოდებ გამოიღვიძოს და გამოიყენოს მისთვის ბოძებული შანსი, რადგან ქართული ოცნება გადაიზარდა ოცნების კოშმარში. So therefore I encourage every Georgian to wake up now and really vote for a change in the society because Georgian dream has developed to a Georgian nightmare. And the last question about the Badri Japaridze, because you might და ბოლო შეკითხვა. ბადრი ჯაფარიძესთან დაკავშირებით თქვენ ალბათ იცით ამის შესახებ, როგორც კი პროტესტი გამოთქვით პროსამთავრობო მედიამ, დაიწყო თქვენი საქმიანობის დისკრედიტაცია იმაზე მინიშნებით, რომ პარტია ლელოს თანადამფუძნებელი ბადრი ჯაფარიძე თქვენი ბორდის წევრი იყო. გთხოვთ დაგვიდასტუროთ, არის თუ არა ის ნამდვილად ბორდის წევრი და თუ კი, რატომ აიღეთ მისი ფოტო ვებგვერდიდან? Was he really your board member? And second, if he was, why you took out him from the web page? Badri Japaridze was a board member of our foundation, a very competent and extremely good advisor for the Fair Trees Foundation. I have known Badri. Badri Japaridze იყო ჩვენი ფონდის ბორდის წევრი, უაღრესად კომპეტენტური და საუკეთესო მრჩეველი. დიდი ხანია ვიცნობ მას, თუმცა ბადრიმ გადაწყვიტა ჩამოშორებოდა ფონდის საქმიანობას, როცა პოლიტიკაში წავიდა. ვფიქრობ, ძალიან გონიერი გადაწყვეტილებაა მისი მხრიდან.
როცა აღმოვაჩინე, რომ მისი ფოტო არ იყო წაშლილი ვებგვერდიდან, ჩვენ უბრალოდ სურათი ვებგვერდის ქვედა ნაწილში ჩავწიეთ. ასევე შემიძლია წარმოვადგინოს სკრინი თარიღით, თუ როდის დარეგისტრირდა ცნობა მის მიერ ფონდის საქმიანობისგან ჩამოშორების შესახებ. აქ არაფერია იდუმალი, უბრალოდ მართველმა პარტია მისი ინტერესებისთვის გამოიყენა ეს ინფორმაცია და აქცია ფეიკ ნიუსად. დღესდღეობით ყველა შეუძლია შეამოწმოს ინფორმაცია ყალბია თუ რეალური. ნახე, რომ სამმა ფაქტჩეკერმა ორგანიზაციამაც გადაამოწმა. მოსახლეობის ნაწილი შედარებით მარტივად იჯერებს, როდესაც მათ ქვეყნის პრემიერ-მინისტრი უცხადებს, რომ ესა თუ ის პირი არასამთავრობო ორგანიზაციასთანაა დაკავშირებული. მოგეხსენებათ, ამგვარი განცხადება გაკეთდა მაღალი თანამდებობის წარმომადგენლებისაგან. შესაძლოა მოქალაქებს გაუჩნდეთ კითხვები, სწორედ ამის გამო იყო თქვენი პასუხიც მნიშვნელოვანი. თქვენი პასუხი, რომ შევაჯამოთ, ბადრი ჯაფარიძე წლების განმავლობაში იყო ბორდის წევრი, თუმცა როცა მან პოლიტიკური საქმიანობა წამოიწყო, ორგანიზაციას ჩამოშორდა. გარკვეული დროის განმავლობაში, მიუხედავად იმისა, რომ თქვენს გუნდში მას აღარ ეჭირა თანამდებობა, მისი ფოტო ვებგვერდზე მაინც იძებნებოდა. შემდეგ, როცა ვებგვერდზე მისი ფოტო ნახეთ, ის უბრალოდ წაშალეთ. ასეა? Without having any position. And after you found out that the picture is still here, you just took it down, but the position was canceled for him many months before. Oh yes, it was the 6th of August 2021 when he stepped down from the foundation. And this can be also 2021 წლის 6 აგვისტოს ჩამოშორდა ფონდის საქმიანობას. შესაბამის სტრუქტურებს შეუძლიათ ამის გადამოწმება. პრემიერ-მინისტრმა უსაფუძვლო გარემოებები დაასახელა, რითაც სრულდა ფეიკ ნიუსი გაავრცელა მედიაში. მსგავსი ინფორმაცია არავის არაფერს ეუბნება, რადგან ფაქტებით არაა გამყარებული. გულითადად მიმართავ პრემიერ-მინისტრს, გადახედოს მიღებულ კანონს და დაფიქრდეს, რამხელა ზიანს აყენებს ის ჩვეულებრივ მოქალაქეებს. ეს კანონი უკიდურესად უარყოფით გავლენას ახდენს ჩვენზე, მოქალაქეებსა და სამოქალაქო სექტორზე. ყველა აქტივობა სამოქალაქო საზოგადოების მხრიდან დადებით გავლენას ახდენს ქართველებზე. ღრმად დარწმუნებული ვარ, ის, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, არასდროს ავნებს საქართველოს მოქალაქეებს. სტომატოლოგიური კლინიკის სერვისის დახმარება ბავშვებს, უსაფრთხოების მხარდაჭერა და შრომის პირობების გაუმჯობესება. მართლა ვერ ვხედავ, რომ ეს აქტივობები რაიმე ზიანს აყენებდეს საქართველოს. We bring any danger to the Georgian state. დიდი მადლობა საუბრისთვის.